Salian, საინტერესო რეპორტაჟები გელოდებათ. Წინ ახლა კი უნდა ვისაუბროთ ადამიანებზე, რომლებმაც მომავალი დაინახეს. Ახლა თქვენ დაინახავთ ნახატებს, რომელიც წინა საუკუნეში დახატეს და მათ სწორედ ასე წარმოედგინათ თითქმის 100 წლის წინ დღევანდელი სამყარო. 1980 წელს, მაშინ როდესაც ეს კონკრეტული ნახატი, პირველი ნახატი შექმნეს, ალბათ რთულად წარმოედგინათ, რომ იარსებებდა მობილური ტელეფონები, თანაც ექნებოდა მას ფერადი ეკრანი და კიდე უფრო რთულად წარმოსადგენი იქნებოდა ალბათ ის, რომ საუბრის დროს ორი ადამიანი ერთმანეთს დაინახავდა. Შემდეგი ნახატი კი 1940 წელს შექმნეს, აი ასე წარმოიდგინეს 82 წლის წინ ონლაინ ვაჭრობა. ფაქტია, რომ რაც ჩვენმა წინაპრებმა წარმოიდგინეს ახდა, ეს ფოტოები კი გახდა ჩვენთვის ინსპირაცია, რომ გაგვერკვია დღეს როგორი წარმოგვიდგენია სამყარო 100 წლის შემდეგ. Რას ფიქრობენ დღევანდელი ადამიანები მომავალზე? მომავალზე, რომელიც ძალიან ახლოს არის კოსმოსის დაპყრობასა და პლანეტებს შორის მოგზაურობასთან. Კაცობრიობის ისტორიაში 12 ადამიანია, ვინც მთვარეზე ფეხი დადგა. 12-ვე მამაკაცი ასტრონავტი აპოლოს მისიების მონაწილე იყო, რომელმაც შეცვალა ადამიანთა ხედვა სამყაროს ათვისებისა და აღქმაზე. Სხვა პლანეტაზე ნაბიჯის გადადგმა იყო დასაწყისი. 50 წლის შემდეგ მთვარის კვლევაში ახალი ეტაპი იწყება. NASA ისე მთვარეზე მიემგზავრება. Artemis პირველი მისიაა, რომელიც კენედის კოსმოსური სისტემიდან გაუშვეს. ისტორიაში ყველაზე მძლავრი რაკეტა კოსმოსში 25 დღეს, 11 საათს და 36 წუთს გაატარებს. Ორი წარუმატებელი მცდელობის შემდეგ NASA მისია Artemis 1 წარმატებით 2 დღის წინ გაუშვა. Ეს სატესტო ფენაა, რომელშიც ასტრონავტები არ მონაწილეობენ. Ბორძე მხოლოდ 3 მანეკენი და ფუნქულა სათამაშოა. Მისიამ რადიაციის დონე და სიცოცხლის შენარჩუნების ახალი სისტემები და აღჭურვილობა უნდა შეამოწმოს, რაც ადამიანების გრძელვადიანი კოსმოსური ფრენებისთვის არის შექმნილი. Ადამიანის მთვარეზე დაბრუნების ახალი მისიის ფარგლებში სატესტო გაშვების მიზანი ახალი ტექნოლოგიის გამოცდა. სამზადისია იმისთვის, რომ რამდენიმე წელიწადში ხომალდმა მთვარემდე ასტრონავტები ჩაიყვანოს. Თუ ეს მისია წარმატებული აღმოჩნდება, არტემის პირველს მოყვება მეორე და მესამე. 2024 წელს NASA გაუშვებს არტემის 2-ს. 2025 წლისთვის დაგეგმილია არტემის 3-ის გაშვება, რომელიც მთვარის ზედაპირზე ასტრონავტებს ჩაიყვანს. ეკიპაჟის წევრებს შორის იქნება სულ მცირე ერთი ქალი და ფერადკანიანი ადამიანი. 2027 წელს კი მისია არტემის 4 ასტრონავტებს მთვარის მინისადგურზე წაიყვანს. Მთვარეზე ყოფნისას ასტრონავტები ახალ ინსტრუმენტებს, ხელსაწყოებსა და აღჭურვილობას გამოცდიან. ეს ყველაფერი კი ადამიანის მარსზე გამგზავრების წინაპირობა იქნება. ამ ეტაპზე მთვარეზე გამოცდილებას დააგროვებენ და ისწავლიან, თუ როგორ ვიარსებოთ და გადავრჩეთ კოსმოსის კაცრ პირობებში. წითელი პლანეტის შესწავლა უკვე დაწყებულია ევროპის კოსმოსური სააგენტო როვერის გაგზავნას გეგმავს, რომელიც მარსზე NASA-ს პერსევერანს შეუერთდება. Марсზე უძველესი სიცოცხლის კვალის პოვნა ურთულესი საქმეა. პერსევერანსი კი პირველი მავალია, რომელიც აღჭურვილია ნიმუშების შენახვის სისტემით. რათა მის მიერ აღებული და შენახული იმედის მომცემი მასალა დედამიწაზე ჩამოიტანონ. ამრიგად მარსზე ადამიანის ცხოვრება სულ უფრო და უფრო რეალური ხდება. წითელ პლანეტაზე დასახლება რთული და საშიშით შეიძლება იყოს, მაგრამ პლანეტის კოლონიზაციაზე უდიდესი კომპანიები და მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანები ფიქრობენ. არამხოლოდ ფიქრობენ, ამ კუთხით გარკვეული ნაბიჯები მათ უკვე გადადგეს. Ერთი შეხედვით ყველაზე ამბიციური SpaceX-ის აღმასრულებელი დირექტორი და დამფუძნებელი ილონ მასკია. მისი გათვლით მარსზე ქალაქის ასაშენებლად მილიონი ტონა ტვირთის წაღება იქნება საჭირო და ეს პროცესი 100 მილიარდიდან 10 ტრილიონ დოლარამდე დაჯდება. მასკი მარსის კოლონიზაციას Starship-ის რაკეტების გამოყენებით გეგმავს, რომელმაც თითო ჯერზე 100 ადამიანი უნდა გადაიყვანოს. Arts Musk-ს და Arts NASA-ს კოლონიზაციის კონკრეტული გეგმები გაცხადებული ჯერ არ აქვთ. საუბარია მხოლოდ იმ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც ასე გამოიყურება და რომელშიც, როგორც ამბობენ, უამრავი ადამიანი თავისუფლად იცხოვრებს. თუმცა ერთია ინფრასტრუქტურა, მეორე თუ როგორ შეძლებს ის მუდმივ რეჟიმში არსებობას. Марсზე ჩინეთსაც სურს. ქვეყანამ წითელი პლანეტის ორბიტაზე თავისი პირველი ხომალდი უკვე გაიყვანა. თუმცა ჩინელები ამით დაკმაყოფილებას არაპირებენ, ცოტა ხნის წინ არაბეთის გაერთიანებულმა საამიროებმაც მოახერხეს და მარსის ორბიტაზე თავისი პირველი ხომალდი ჰოუპი გაუშვეს. ეს ჯერ კიდევ პირველი ნაბიჯია, თუმცა ისინი მარსზე თავიანთი ქალაქის აშენებაზე უკვე ფიქრობენ.
Marsul ცხოვრება planetaze romlis sașoalo temperaturas minus 62 gradusia, gațilebit ftuli ikneba vidre Antarctidaze, romozec sașoalo temperatura daaklobit minus 56 gradusia. Garda amisa, am planetaze gravitația dedamitsis gravitaciis daaklobit mesamedia, kheli atmosferot, romelis adamianebs sundkvistvis ar gamoadgebat. Specialuri aghchurilobis garaše tsifeli planetis dabali atmosferuli tsnebis gamo adamiani ik randomime tsutshi mokvdeba. Marsi mzisgan dashorobit meotxe planetaa, is deidamitsastan shederobit daakhlobit orjer pataraa, kholo misi atmosfero gaishvetebulia. Miukhedavad am qvelaprisa, Marsi deidamitsis jgupis planetas miekutneba da teknologiebis ganoitvarebastan ertad adamianma masse tskhovrebazec daiqo fikri. Randomnad realuria es qvelaperi da raelis kosmos, chvens planetas da katsobriobas 100 tsqlis shemdeg. Amaze azri svadasva profesiis adamianebs qvitkhet. Gijuri idee amagram. Mecnireba ai ese vitardeba, anu, odesgats ras gijuri iqo dres qolas jibeshi guidev smartfonebi. Tehnologiurat khomaldis aqoba romelis miaghtses Marsamde, ik problemas didet ar tsarmoadgens. Magram problema mand ari erti ram, gagzavna tsalke da merik dasakhleba. Gagzavnas problemuria am etapze, imitom rom is, vtkvat, khomaldi kapsula romelis unda gaprindes Marsamde, საკმაოდ ძლიერი კოსმოსური გამოსხივების ქვეშ მოხდება მთელი ამ პლანის პროცესში. Და მეორე ნაწილი არის უკვე დასახლება იქ. მეცნიერებას არ აქვს პრაქტიკა იქ ცხოვრების. ასეთ გრავიტაციაში ცხოვრების. თუმცა არის, ვთქვათ, გვაქვს პრაქტიკა ასტრონავტების და კოსმონავტების საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ცხოვრების, სადაც გრავიტაცია ზუსტად ნულია. მაგრამ იქ ლაპარაკი არა ერთ და ორ წელზე, არამედ ლაპარაკია ცხოვრებაზე და ცივილიზაციის დაარსებაზე, ანუ კოლონიის დაარსებაზე, რომელსაც იქ უნდა გააგრძელოს ცხოვრება, გამრავლება და ასე შემდეგ. ეს ის არის, რასაც ადამიანი ალბათ ყოველთვის ფიქრობდა, როცა ცაში აიხედა პირველად, რომ აი რა არის იქ, რა ხდება. ხო, ამაზე უარის თქმა ნიშნავს, თქვათ, უარი ჩვენს ცივილიზაციაზე. Ну ეს დანაშაული იქნება. ამიტომაც უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ უნდა წავიდეთ უფრო შორს. ეს საჭიროა. პრაგმატულადაც. Nu-i cacobriuba, sva planetele se gândește să scoară, se ieșe să arse bogare, nu spune brivia, o la perimi sirugliu, adamele bi sirugliu, se ieșe să arse bobs. Sva sva prognoze bira, se ieșe bomohti, smu moval și, nu, magalitat, ești sau bari, el mazero, zvari, adamele se da computer șoris, sa ieșe. Da, am spus, sva pers, nu-i cavarte, se termină transhumanism, tu ieșe bi mohteba. Mașină, ucă imaze la parakiro, este adamienia, ce uzlebelia, da, ca ce trebuie, ragața, zeian trans adamieni, rumelica, am tehnologie, bisedă, biologie, uri arsebis, ragața, ești eu, nu băi, nu băi, odez ars, robot, ești eu, nu băi, ucă, da, ars adamieni, trevandeli, kagibit. Meori, ars, albar, imaze, ro, es virtual, ori real, ubat, hoat, internet, ganuitar, deba, rom, veigar garchos adamiani virtualurisa da realurs. Chven tu sheudzelit aem twinshim konkretul adgilas vtkat ras dasxiveba, kho, mashin ukve ganurcheveli ikneba twinistvis, es me martla shevexe tu virtualuria es. Realobat gadaikceva, ro shemizlia plena, shemizlia gauchchte sadats minda, shemizlia mkondes rats minda da ase shemdeg da ase shemdeg. Prognozebi rakhmaunda khol prognozebi ari da realurat ra ikneba, albat qolaze მოსახერხებელი პროგნოზია სინგულარობა, რომ ვთქვა, რომ ისე შეიძლება, რომ ერთი აგიხსნი, როგორ შეიძლება მომავალი. Multiplanetarული ცივილიზაცია რო გახდება კაცობრიობა, ამას თქონია, რომ საერთოდ ეს ამბავი უკვე აღარანაირ ეჭვს აღარ მოიცავს, ყოველ შემთხვევაში ჩემი მომავლის ხედვაში. გონია, რომ უახლოეს მომავალში აუცილებლად უნდა შეიქმნას გონების და სხეულის, ასე ვთქვათ, გამაფართოვებელი მოწყობილობები, რომლებიც ძალიან მჭიდროდ იქნება ინტეგრირებული ადამიანის ორგანიზმთან. თავის ტვინში ჩაინერგება გარკვეული მოწყობილობები და ადამიანის დამატებით შესაძლებლობებს. Უფრო ჩქარა წავიკითხოთ, უფრო მეტი დავიმახსოვროთ, უფრო შორს დავინახოთ. ერთმნიშვნელოვანია, რომ გაიზრდება სიცოცხლის ხანგრძლივობა უახლოეს მომავალში.
Mă să ajut că idem goniero, este șoreuli mumauali ruavilot, schoada schoa tipis adamiene, biascot, canschoave buli etnosi adamiene, bi unda șemci desta uprometa de irtira ca sa irto etnosi ce am ocalinteva, ce am hedua. Și romelic, irtena zeila parakeps, marto imitoro, bi ura du progau adulet informații etmanici gatsua gamosle. Timisis în geraro, adretu guiane, haruici, tot zalien utopiuri sari mara. Snobieri scopireba, ragaț momentul în care gahte, strașe se zlebeli, roa este adamianis, telic snobireba, digitalul formașia se pot flash, se gadaț ai roa adamiani tu, este adamian, dar mi-e ore și gadaț ai roa, rați snobireba, ca și cum poți să anul topi uria, mai principi și camuriți, camuriți cu are perioadă. Sănătatea mea este adamiani, sănătatea mea este bine. Magal gândit are bolii organismului bine, revolt sarișcua adamiani bine. Unde sudum sobre bine, tasva organismului bine, unde bise damnă zăsere bine. Ma nem de ikne bine microbe bine. Napa undia microorganismului bine, stadiul lepsi sarat adamiani ubralot specialul datului specialul matcovilor bise care șeveri tot scripsa veri tot. Globalul datului bise da, am sopliu să am ecologiul sule bise sponsor, om bise zisat adamiani sacmi anu basu promete tu capșiri deba. Am sponsor, ce am xirat xedaut, iseti tawa de bise, tawa de nagmotcene bise. An cuat adgil monatsuleobas magalitate ebola sakartveloshi ar aris da arts afiksireula shemtkhova magram afrikis zogiert kvaqanashi chveulebrivi misi samqopi adgilia da misi gavtselebis arealia sheizleba garemo pirobebis tsvalebadobasan ertat gadaadgildes da sheitsvalos man tavisi adgili da aset shemtkhovashi mosalodnelia ro garkveuli tsvlebebi kondes tumsaga iseti totaluri tsvlebebi mitumetes infonze tu ikneba tekhnologia sakmaot kanvitarebuli chven davinakhet ro katsobrioba sakmaot kargat sheuzlia da zlierat sheuzlia upasukhos svarasva mikrobis Celul pasrom, ma dide ziani ma guapenos. A cât an gaua undi nare, imisi albat obarom, iseti microbi gamucite barom. Meris, ichne ba cuat asobrio bis, practicul a gata schene bis piram de mii cuani. Amisi albat obat zalian minima duria. Da, unda picrotru aseti rame, na caleba de mukleba cat asobrio bis. Vestul în vizită la Velodot, unde s-au uriat asistit la istorie, Adamian Emis, la Udinul, la Hlahas, cu Ramilie, ca da, ceva, nu, Adamianis, mie, Arzul, stres, climaze, aris damate vitituiti, omeric, a cam de acopila, istorie și foarte perișe, itzuala, ai mai multe chance regiuni și, să-l izgăm la lobași, mova, na, clebicu, ima mai multe proxaki, mova, i kneba este cumva tausma. Es nici nu simt asrom, i s-a dgile, vizat, ce un schorobit. Acamde, da, araferi saptiarico. Acum ce vor om, ucle mescle, mescle sa și gafta. Sacatorul și naclevă, magram, polarul gane de zi, aris hakinul mia dagi, egretul de urmă, mudim, atunci zrali mia dagi, vi romez, tatu obișnuit și ești în hoși. Lhueba, ta hteba ce Adamiene, vi romez, în regiune, și scolo de romez, mi ceul lui Prenu, da, diodem, carze da prize, da, sfero, sahlis, cu natașine, un carze da prize, uce, bașel, acum ce arsim, care moși, gam, gol, mia dagi, da, da, ai spus ce acțeve. Anul, moguțe, adaptați ახალი საცხოვრებელი ადგილების ნახვა, შეიძლება გადასახლება სხვა რეგიონში. Თავის მხრივ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ სადმე იყო წყლის დეფიციტი, კიდევ უფრო დეფიციტური გახდება წყალი. Არჩევანი არ უნდა დალიო წყალი ან საკვების მოსაფარად დახარჯო ეს წყალი. ან რაღაცა ტექნოლოგია უნდა შეიქმნას, რაც შეიძლება შეიქმნას, რომელიც საკვებს ცოტა სხვანაირად აწარმოებს და არა ტრადიციული მეთოდებით. Acest lucru am decis să scriu gâhang zilebă, am iezit mi-au așteptat să văd să scriu mozdat al smaints, pe urat poti dîkne ma medicină și să zilebă băbii, când cune bădi gâhte băi da o de băbii romi să stres suel cumnau. Gâtile lebit cine cne băt asulii, cine civilizație, vidre stres. Albat ca să obrii băc, ide șeb zilebă, sfârșit cu microbebs, da ide da am ascuns mat. Conierul sus cu tehnologie vii cne va romi ნაკლებად იქნება დამოკიდებული ამ ინდზე და კლიმატზე. აბსოლუტურად განსხვავებული სამყარო იქნება, რომელიც აღწერა, რომელიც წარმოდგენა დღეს შეუძლებელია.